დიდი მადლობა მოწვევისათვის. Რა თქმა უნდა, ეს არის საკმაოდ სერიოზული ბრალდება 319 მუხლის სახელმწიფო გადატრიალების და კონსტიტუციური წყობილების შეცვლის რომელიც შეცვლას ითვალისწინებს. მე იმედია, რომ შესაბამისად სახელმწიფოში ახალ შექმნილ სახელმწიფოში სამსახურს გააჩნია შესაბამისი ოპერატიული ინფორმაცია და ასევე ეყრდნობა გარკვეული ტიპის ღია წყაროებსა და დაყრდნობილ ინფორმაციებსაც. ეს ორივე არის შესაბამისი მისაღები, რომ აღიზარდეს ეს საქმე, იმიტომ რომ იგი იყო საუბარი, რომ კონდაზვერვის მიერ ჩატარებული სპეციალური ღონისძიებების შედეგად იყო მოპოვებული გარკვეული ტიპის ინფორმაცია. რა თქმა უნდა, ეს ინფორმაცია არ გასაჯაროდა. ნუ რა ვიცი ხა ეს კოთი არ შეეხება WikiLeaks-ის საინფორმაციო ბლოკს, ბევრი რამდენიმე ასე ვთქვათ წარმოადგენენ როგორც მასმედიის, ასევე პოლიტიკური გარკვეული ძალები ცდილობენ რომ დააკინონ WikiLeaks-ის თვითონ ფენომენი. და WikiLeaks-ის საკმაოდ სერიოზული ასე ვთქვათ გამოცემა, ეს არის ეგრე ახალი ფენომენი საერთოდ, რომელიც ითვალისწინებს ელექტრონული გარკვეულწილად მასმედიის მეშვეობით საკმაოდ ესე ვთქვათ ისეთი ქსელური ტიპის ასე ვთქვათ გაერთიანებაა, რომელიც ავლენს ყველა იმ დანაშაულებს, ან შესაბამისად ავლენს იმ შავ ასე ვთქვათ ხარებს, რომელიც ვითარდება პოლიტიკაში, ეროვნულ საფრთხეების მმართველებითა და სხვა მმართველებით, ხო? იგივე ასანჟის ეფექტი მე მგონი არანაკლებ უფრო ძლიერია, ვიდრე თავის დროზე CNN-ის ეფექტი, ხო? ასე რომ აქედან გამომდინარე ის ცდილობა რომ დააკრინონ WikiLeaks-ი, WikiLeaks თუმეტეს უკრაინაში WikiLeaks საკმაოდ ფართო საშუალება გააჩნია. ის ჯერჯერობით არ არის შეზღუდული თავის საქმეით უნარიანობაში და ეს არის რეალური ასე ვთქვათ, მეც გამოუკვლია და ეს არის მართლა რეალური WikiLeaks-ის ფილიალი, რომელიც მოქმედებს შესაბამისად უკრაინაში. არა, ნუ ახლა ბოდიშით რა ახლა მე ხაზი მინდა გავუსვა ახლა ის ძალები რომლებიც ყველაფერს ესე ვთქვათ რუსეთის და FSB-ს იარაღს აკრავენ. და ელემენტარულად FSB-ს იარაღის ესე ვთქვათ წარმომადგენლები ჯობია თვითონ მოეკულიათ თავის დროზე და თვითონვე გამოეკულიათ ვინ ვისთან იყო კავშირში. ამიტომ ახლა ეს არის აბსოლუტურად ესე ვთქვათ ესე იგი უსუსური თავდაცვის ისა გამოვლენა. მე ახლა ბუნებრივია წინს ასე ვთქვათ მოვლენებს არ უსწრებ. ბუნებრივია იმედია გამოძიება ჩატარდება და გამოძიება ისე და დღევანდელი უშიშროების სამსახური არ დაემსგავსება მთავარ პროკურატურას, რომლის არც ერთი გამოძიება ჩვენ თვალით არ გვინახია. ყოველ შემთხვევაში დაწყება იცოცხლეთ კარგია, მაგრამ შესაბამისად ბოლომდე მიყვანა ალბათ მოგეხსენებათ რომ დღევანდელი პროკურატურა საერთოდ არ შეცვლილა, საერთოდ არის ვთქვათ გადასაფორმატებელი ხელახლა ბოდიშევს ვიყიდე ამ ტერმინს. აქედან გამომდინარე იმედი რომ არ დაემსგავსება, იმიტომ რომ ეს არის პირველი გამოწვევა ახალ შექმნილ სახელმწიფო უშიშროების სამსახურისათვის და ბუნებრივია მან დაიწყო საკმაოდ სერიოზული მე ვიტყოდი თემით. და ახლა თუ შესაბამისად მოყვა ისეთივე რეაქცია და რეაგირება როგორც მთავარი პროკურატურის წარმომადგენლები და მისი შემადგენელი სტრუქტურები იქცევიან, ну მაშინ შეიძლება თქვა რომ სახელმწიფოებრიობის ასე ვთქვათ რეალური სერიოზული საფრთხე შეიქმნება. ანუ შესაბამისად უკვე თვითონ ასე ვთქვათ გაჩნდება უკვე შესაბამისი რისკი. რისკი უბრალოდ ნიშნავს ისეთი საფრთხის ნაირსახეობას, უბრალოდ მე აკადემიური ვამბობ, რომელიც ასე ვთქვათ გამოწვეულია უმოქმედობით გარკვეული საფრთხისა და გამოწვევის მიმართ. ასე ვთქვათ განხორციელების არ განხორციელების შემთხვევაში. ამიტომ ჩვენ ფაქტურად დავდგებით პოლიტიკური რისკის წინაშე. ამიტომ რამდენად ახლა ის რომ დაუშვა თვითონ წყარო შესაბამისად WikiLeaks-ი არის საკმაოდ სერიოზული გამოცემა და როგორც ჩანს WikiLeaks-მა შეძლო, თავით ახლა ამდენად ეს არის სარწმუნო ბუნებრივია, ამას სჭირდება გარკვეული პროცედურები, ბუნებრივია და მე ელემენტარულად თეორიულად რო ველაპარაკოთ, ხომ არ მიგვირს ახლა იმ ორი სუბიექტს, რომელიც არის დაფიქსირებული აი ამ იმაში აქვე საუბარში, ასეთი ქმედებების თუნდაც ჩანაფიქრი და თუნდაც ასე ვთქვათ, ამაში განზრახვი მოყვანის მცელობაც, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ დაუშვათ იგივე ეს ორი ადამიანი თვითონ იყო მონაწილეობა და პოლიტიკურ გადატრიალებებს თელ ციკლში, ბოლოს ვარდების რევოლუციიდან, რომელიც იყო პოლიტიკური გადატრიალება და სხვა რაფერი და ასევე კონსტიტუციური გადატრიალების 2005 წლის 14 თებერვალს განხორციელდა და შესაბამისად თვითონ ასე ვთქვათ მანიპულაციას უკეთებდა სხვა ადამიანების ასე ვთქვათ ბედს და 319 მუხლს ეყენებდნენ როგორც ავიცი კონვეიერისავით ყველაფერს 319 მუხლს ურგებდნენ. აქედან გამომდინარე იმედია რომ დღევანდელი ხელისუფლება წინა ხელისუფლებას არ დაემსგავსებიათ მოთამაში რომ ესე იგი ყოველ მეორე იმაში შტამპის სახით ეს მუხლები დაუშვათ არ არისგონ. იმედია 319 ჯაშობაზე იმედია რომ არ გადავლენ. ამიტომ აქედან გამომდინარე რთულია ვთქვათ ვისაუბროთ დაუშვათ ძალიან ადრეა ვისაუბროთ მithon ასეთ სერიოზულ თემაზე როცა არის საუბარი ვისაუბროთ იმ რეალიებზე მართლა ქონდა ადგილი თუ არა სახელმწიფო გადატრიალების მცდელობას მართლა თუ შედგა ესეთი საუბარი
და ასე ვთქვათ, საუბრის შინაარსი ერთგვარ ასე ვთქვათ, გარკვეულწილად შინაარსი შეიძლება გამოიწოდეს გარკვეულწილ ასე ვთქვათ, კითხვებს, მაგრამ თვითონ ასე ვთქვათ, რომ ეს ორი ადამიანი შეეძლო აი ამ ორ სუბიექტს ასე დიალოგის წარმოება, ეს სავსებით რეალურად დასაშვებად მიმაჩნია, თუნდაც გონივრული ეჭვის საფუძველზე, იმიტომ რომ ეს ორი ადამიანი არის იმ პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი, რომელიცაც სხვა საშუალება არ დარჩენია. დღევანდელი ნაცმოძრაობა მე შემიძლია შევადარო იგივე თუნდაც 1917 წლის დაახლოებით აი ესეთი ორ ხილს პერიოდში არის ბოლშევიკური პარტიის ასე ვთქვათ შევადარებ, რომელიცაც ფაქტურად ჰქონდა იმდენად დაბალი რეიტინგი, რომ ის წავიდა სამხედრო გადატრიალებაზე, ეს 1917 წლის ოქტომბრის გადატრიალებაზე, რომელიც მე რევოლუციად მოინათლა, ისე როგორც ვარდების რევოლუცია, რომელიც იყო წმინდა გადატრიალება პოლიტიკური. და აქედან გამომდინარე, ეხლა ბოლშევიკებს ეს ავანტიურა გამოუვიდათ. და მე შემდგომისად ამან რასაც მიიყვანა ქვეყანა, კარად მოგვახსენება და რა ვიცი, იმედია რომ თუ ნაციონალებს ეს იდეა აქვთ განხორციელებაში იდეაში, მე მათ ამათ არ ურჩევ ამის განხორციელებას, იმიტომ რომ ეს საქართველოს არ არის 1917 წლის ასე ვთქვათ, ცარისტული რუსეთი ეს ერთი და შესაბამისად მათ შეიძლება იგივე ბედი ეწიოთ თუ ამას გაბედავენ, რაც პრემიერ-მინისტრმა ამას წინათ მათ ასე ვთქვათ, ერთ-ერთი თავის ასე ვთქვათ, სკანდალურ განცხადების სახით დააფიქსირა. ეს მინდა გავისაქვნა, ამიტომ მე აღარ გავაგრძელებ ამ იმას რა ქვია, ამიტომ შესაბამისად ის ფონი და ის დრო მათ წინამდე არ არის, მით უმეტეს რომ გავრცელდა წამების ასე ვთქვათ, კადრების ახალი კიდევ გრძელდება ეს სერიები გრძელდება, იმის გამოაშკარავა რაც დაუშვათ. ხო, ეს არის საინტერესო. ბატონო? იცით რა, ჩემი დამოკიდებულება ახლა მე უბრალოდ ბუნებრივი მექნება სუბიექტთა მოკიდება თქო და მოსახლეობა უნდა ნახოს ასე ვთქვათ. ბუნებრივი ხარ ასაუბარი ახლა რომელიც პირადი იმას ასახავს, მაგრამ თლიან წამების მეთოდებს და იმას აუცილებლად ხალხმა ნახონ, იმიტომ რომ თუ ნაცისტური გერმანიის ასე ვთქვათ საშენლებებს ანახებენ სპეციალიზირებულ ასე ვთქვათ დაწესებულებაში, როგორც არის სახელმწიფო მუზეუმებში. ხა მე თვითონაც შემიძლია გითხრათ, რომ მე რო ვიყავი 2016 წელს 13-14 წლის პირადად სალასპილის საკუთარ ბანაკში, როცა რიგაში როცა ვიყავი, იქ ფილმი გვაჩვენეს და მე მოზარდი ვიყავი და გვაჩვენეს საშენლებებს, რომ დღემდე საშენლებები ჩემთან ასე ვთქვათ ჩარჩა და ამის გამო ჩემსაც ფაშიზმის ისა რა ქვია, ნაციზმის გამოიწვია რგვარი ასე ვთქვათ დამოკიდებულება, ხო? მაგრამ ახლა იცი რა არის, ამისი არ დავიწყო, მეორე მაგალითს გეტყვით კიდე. ეს ნაცისტებს, მაგრამ მეორე მაგალითს 1975 წელი, როდესაც ჩილენელ პატრიოტებმა შეძლეს აი ამსახველი იმ მთელი წამების ამსახველი ეს ვთქვათ დოკუმენტების მოპოვება ვიდეო ფირების სახით, რომლებიც ასახავდნენ პინოშეტის რეჟიმის პერიოდში ადამიანის წამებების ასე ვთქვათ მთელ სპექტრს. და ჩატარდა სპეციალური პრესკონფერენცია მადრიდში, პარიზში, თუ არ ვცდები, ჰააგაში და სწორედ აი ამ კადრებმა გადაწყვიტა პინოშეტის ბედი. იმ დონეზე რომ ფაქტობრივად პინოშეტი გახდა ასე ვთქვათ პოლიტიკური სადიზმის, პოლიტიკური რეპრესიების უკვე მე-20 საუკუნის სინონიმად, არანაკლებ ვერ დაუშვათ ნაცისტური გერმანია და ჰიტლერული გერმანია, ხო? ამიტომ ახლა მე ჩვენ გვაქვს კონკრეტული მაგალითები და მე მენდეთ რომ გაცილებით აი ეს პინოშეტის რეჟიმის პერიოდში ეს კადრები გაცილებით რომ ძიმე იყო, ვიდრე ახლა რა მე აი უბრალოდ შეფასებას ვერ გავაკეთებ რომელი ძიმე იყო, არანაკლებ ძიმე იყო და უფრო მეტად არა ვიდრე დაუშვათ ის კადრები, რომელსაც ჩვენ ეს ვთქვათ ვიხილეთ ამ რამდენიმე ხნის უკან და მანამდესაც ვიხილეთ, ხო? იმიტომ რომ მე ერთ-ერთი მას გეტყვით, იყო დოკუმენტური კადრი, სადაც ჩანს რომ ერთფენი ასე ვთქვათ ერთ-ერთ გავარებულ ლავას ანდების ცებში უვლის და იქიდან ადამიანს ცოცხალ ადამიანს აგდებენ და ამ ლავაში ცოცხალ ეს ადამიანი იწვება. ასეთი კადრებიც იყო, მე ვამბობ ჩილეს კადრებზე მაქვს საუბარი, რომელიც ესე გაჟღერდა და რომელიც საზოგადოებამ ასე ვთქვათ მიიღარა, იმიტომ რომ ეს დაუშვათ რაღაცის ის იყო, ვიღაცის აუშვათ ეს ამის უხაროდან დაუშვათ რაღაც სიამოვნებაზე, არამედ იმიტომ რომ ეს არის კადრები კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულისა. და ის კადრები, რომელსაც ჩვენ ახლა ასე ვთქვათ უყურეთ და ალბათ კიდევ იქნება ასე ვთქვათ ამის გამოვლენა, ეს უკვე ცდება საქართველოს ფარგლებს. ეს არის კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაული. ეს ადამიანი, რომელიც ეს ჩაიდინეს, ბუნებრივად უნდა დაისაჯონ უკვე არა დაუშვათ საქართველოს კანონმდებლობით, არამედ საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლის ასე ვთქვათ კანონმდებლობის კუთხითაც კი. და მე ალბათ მოვიტყო რომ ჰააგის ტრიბუნალი ისო. ჰააგის ტრიბუნალი მგონიათ რომ მაინდა-მაინც ასე ვთქვათ შეეხება,
მარტო იმას აქვია სახელმწიფო შორის არსებულ კონფლიქტებს, ომებს, არა, ნუ გარს უკაცრავად. მეცაც გეტყვით კენიის ერთ-ერთი მაღალი პოლიტიკური ლიდერი იქნა გასამართლებული ჰააგის ტრიბუნალის მიერ, იმიტომ რომ მან წინასაარჩევნო პერიოდში გამოიყენა შეერაღებული ბრძოლა და ფაქტიურად გასცა ბრძანება მშვიდობიანი დემონსტრანტების ასე დახოცვისვა. და ის ჰააგის ტრიბუნალმა, ასე ვთქვათ, გამოუტანა შესაბამისი ვერდიქტი. ამიტომ ჰააგის ტრიბუნალის ვერდიქტი სავსებით, ასე ვთქვათ, მისაღებია, რომ ადამიანების მიმართ, რომლებიც ეს ამაზენი, ასე ვთქვათ, რეპრესიები განახორციელეს, ახლა მე სხვანაირად ენით აუწერელი ვერ შემიძლია თქვა, ბუნებრივად მათ წინააღმდეგ გამოყენებულა ჰააგის ტრიბუნალი. მათ შორის მიხეილ სააკაშვილის მიმართ, იმიტომ რომ მე ზუსტად ვიცი, რომ ის კადრები, რომელსაც იღებდნენ ციხეებში, ეს მე საკუთარი, ასე ვთქვათ, ინფორმაციის შემოგითხრათ, იღებდნენ თვითონ მიხეილ სააკაშვილი პირადი, ასე ვთქვათ, სიამოვნებისათვის. მიხეილ პირად უყურებდა ამ კადრებს და პირადად მისი უშუალო მითითებით მოხდა ამ კადრების, ასე ვთქვათ, გადაღება, შესაბამისად, რომ ეს მომხდარიყო ერთგვარი, მე ვიტყოდი, შემდგომი მათი არ ვიცი ხლა, ნუ ეხლა რა თქმა უნდა, იქ დაშანტაჟება და მაგრამ თვითონ პირადი, ასე ვთქვათ, გამოყენებისათვის ის იყენებდა ამას. რომ მიიღოს სიამოვნება, როგორ მის პოლიტიკურ ოპონენტებს უსწორდებიან და როგორ ასე ვთქვათ, სრულდება მის მიერ გამოცხადებული ნულოვანი ტოლერანტობის პოლიტიკა. ასე რომ ეს სავსებით ასე ვთქვათ, რეალური მომენტია, ანუ ჰააგის ტრიბუნალი, რომ ჰააგის ტრიბუნალი იძიებს კაცობრიობის წინამორჩენილ დანაშაულს და არ აქვს მნიშვნელობა ეს სახელმწიფოებს შორის მოხდა ეს დანაშაული თუ სახელმწიფოს შიგნით მოხდა. ეს მოხდა სახელმწიფოს შიგნით. იცით რა, დაზარალებულმა უნდა ასე ვთქვათ მიმართონ უკვე ჰააგის სასამართლოში იმდენი ისა რა ქვია, უკვე სარჩელი, რომელიც ფაქტობრივად ადასტურებს რომ საქმე ეხებოდა წამებასა და არა და მომყრობას, რომ შესაბამისად იგივე თუნდაც გირგვლიანის საქმე, იგივე თუნდაც 15 ივნისის საქმე. სხვა შორის მე მეგითხათ რომ ასე ვთქვათ, ჩემი საქმეც ასე ვთქვათ უკვე მიიღო და უკვე ნიშნავს რომ მათ უკვე აღიარეს წამების ფაქტი, რომელიც გამოყენებული იქნა დაუშვათ ასე ვთქვათ ადამიანის მიერ საუბარი ასევე ციხეებში პოლიტიკური მკვლობის ორგანიზების მსვლელობაზე, რაც უძიმესი მუხლია და ეს არის პირდაპირ ჰუმანურობის წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაული. ეს იგივე დონეა, რაც იგი მაგნიცკის საქმე. თუმცა მაგნიცკის ასევე ის მოკლეს ციხის პირობებში და რა რეაქცია მოყვა დაუშვათ მაგნიცკის მკვლობას, მე მგონი ჩვენ ყველა ვიცით, ხო? სამართლის დეპარტამენტის მხრიდან და რამდენიც მე ვიცი, ასე ვთქვათ, სტრასბურგის სასამართლომაც მიიღო შესაბამისი ვერდიქტი და შესაბამისად არა გამორიცხული ასევე ჰააგის ტრიბუნალმაც ეს საკითხი განიხილოს. ანუ ეს საკმაოდ უმძიმესი დანაშაული. ამიტომ მექანიზმი იმისა, რომ საერთაშორისო საზოგადოებას მივმართოთ და მე მგონი თუ ამას არ გაკეთებს გავლენარი ხელისუფლება, იცი მე დიდი ეჭვი მეპარება, ჩემ და დიდი პატივისცემის მიუხედავად ამ ხელისუფლებისა, გარკვეული ობიექტური სუბიექტური მიზეზები გამომდინარე, ალბათ საზოგადოების ნაწილმა უნდა ინიციატივა მიმართოს ჰააგის ტრიბუნალს, რომ იმ ფაქტებს, რომელიც აი ასახულია, აი ამ მე ვიტყოდი წამების, ასე ვთქვათ, არაადამიანური წამების და ეს დოკუმენტია. ამას ჩვენ ვერ გავექცევით. ეს მართლა იყო, ეს მართლა სრულდებოდა პირადად მე შევესწარი ისეთ წამებას, მე არაერთხელ მითხრა, როდესაც ერთ-ერთი სულიერად ავადმყოფი ადამიანი ციხეში მიბმული იყო, ესე ვთქვათ, ის ახლა მის სახელს და მის არ დავასახელებ შეგნებულად. ბუნებრივია, ასე ვთქვათ, მიბმული იყო, სპორტი ძაღლის, ასე ვთქვათ, არ შეენიგეთ ბოიში ამ კუთხეზე, თავზე ქონა ჩამოცმული, ასე ვთქვათ, ძაღლის ალაფავი, იქვე იყო ძვალი და წყალი და აყეფებდნენ ამ ადამიანს და შესაძლოა აიძულებდნენ, რომ ეს ძვალი, ასე ვთქვათ, ეჭამა და წყალი დაელია როგორც ძაღლი. დაახლოებით 3-4 საათის განმავლობაში, ასე მე პირადად ასე ვთქვათ, მოვისმენ შევესწარი და ასე მე დავინახე ეს ფაქტი უშუალოდ რა. ამაზე მე მივეცი შესაბამისი ჩვენება სხვა შორის თავის დროზე. მთავარ პროკურატურას მივეცი თბილისის ქალაქ პროკურატურას, რომელიც რა თქმა უნდა ასეთ საქმეებს შეგნებულად არ იძიებს. იმენა გითხრათ, მაგ კონკრეტული საქმე, ვინმე უფროსი გაუმძებელი არის ერთ-ერთი დამავიწყდა გვარის, რომელიც ამ საქმეს თავარ ეს არის საუბარი გდანის მერვე ციხეში. და ასეთი ფაქტები იყო საკმაოდ მე ვიტყოდი მრავლად. ესეთ ის რომ სულიერად ავადმყოფი ადამიანის ციხეში გამოკეთება ეს უკვე არის ჰუმანურობის წინაშე დანაშაული, მე მგონი ეს გასაგებია. და ის ინსინუაციები რომ ესე იგი სულიერად ავადმყოფი ადამიანს დაუშვათ ბოდიში და ასე ვთქვათ, იქ როგორ ქონათ ეს ცოცხი და ის კი არ ის კი ასომენ რომ საერთოდ სულიერად ადამიანს რა უნდოდა. ანუ ციხეში და სამყრობილეში. იმაზე კი არა გამოხულე საუბარი, რა იმაზე ესე იგი ის აწამეს დაუშვათ ამ მეთოდით თუ არა იმ მეთოდით. ნუ ეს თვითონ ამაზდენია რა. ვინც ამას ლაპარაკობს ასეთ დონეზე, ხო, ის არის თვითონ ამ ჯალათების, ამ სადიზმის აპოლოგეტი. და ამ ადამიან ამ სუბიექტებთან ბოდიში ამ შემთხვევაში ლაპარაკიც მე მგონი არ შეიძლება ელემენტარულად რა. ისინი სულიერად ავადმყოფები არიან. თვითონ არიან პოლიტიკურად სულიერად ავადმყოფი ადამიანები არიან, სუბიექტები არიან, მე ამ ადამიანს არ ვიტყვი.
ვიდაც არის მეგონი მისამართი ალბათ გაიგებთ, ბუნებრივია, ვინც ლაპარაკობს იმაზე, რომ ვინც ლაპარაკობდა თავის სატელევიზიო ეთერებით, რომ ესე იგი ასეთი ადამიანებს ახშოთ ასე აწამებენ თუ ისე აწამებდნენ. და იმას არ სწობენ, რომ თვითონ რა უნდოდა სულ რავანტყოფებს ასეთ საფრთხებელში. ამიტომ, ნუ ასეთ ორფეხა პოლიტიკურ ცხოველებთან მე ელემენტარულად ალბათ ჩვენ საზოგადოებამ დაუსვას წერტილი და მოახდინოს მათი სრული ლუსტრაცია. ეს ერთი მომენტი და აუცილებლად მე მგონი მე მიმართავს ჩვენს ქართულ საზოგადოებას მე ასე ვთქვათ ნაკლებად მიმართავ ჩვენს ხელისუფლებას საზოგადოებას რომ შეიქმნას საინტერესო ჯგუფი და ყველა ეს ფაქტები გადაეცეს ჰააგის საერთაშორისო ტრიბუნალს რათა აღიზრას შესაბამისი ან საქმე შესაბამისად ან დაიწყოს მოკვლევა თუნდაც იგივე ჰააგის ტრიბუნალის საგამოძიებო სტრუქტურების მიერ ან თუნდაც იგივე სასამართლოში დაიწყოს ამის მოკვლევა უტრიბუნალის დონეზე რომელიც ასახავს კაცობრიობის წინამ ჩადენ დანაშაულს ერთი ქვეყნის ასე ვთქვათ ფარგლებში. თორე არ აქვს მნიშვნელობა ეს ჩადენილია საქართველოში, ჩადენილია კენიაში, ჩადენილია რუსეთში, თუ ჩადენილია სხვა რომელიმე ქვეყანაში, ეს არის კაცობრიობის წინააღმდეგ მიმართული დანაშაული. ასეთი დონის მე ვიტყოდი იმაზე მაქვს საუბარი რა. რა თქმა უნდა, მე ჩაუდგებოდი. ნუ ახლა მე უბრალოდ ახლა ამ შემთხვევაში მოუწოდებ შესაბამისად და იმედი რომ ქართულ საზოგადოების ის ჯანსაღი ნაწილი რომელიც თავის დროზე იდგა ღირსების სადარაჯოზე და იყო პრინციპული და პრინციპული ბრძოლას უცხადებდა იმ რეჟიმს რომელსაც ჩვენ ვიცნობთ მიხეილ სააკაშვილის ავტორიტარული რეჟიმის სახით შესაბამისად ის ადამიანები და მით უმეტეს ყველა ადამიანის მიერ დამცველები მიიღებენ არა მარტო გაერთიანდებიან შექმნიან გარკვეულწილად აი მოძრაობას ახალ მოძრაობას და შესაბამისად აი ამ პროცესს დაიწყებენ შესაბამის ასე ვთქვათ მიმართულებით ისე როგორც უნდა ჩატარდეს ანუ ჰააგის ტრიბუნალის მიმართულებით ეს აუცილებელია იმიტომ რომ ეს დანაშაულის ქმედება სცილდება მარტო ეროვნული ტიპის დანაშაულის ასე ვთქვათ საზღვრებს ეს არის უკვე საერთაშორისო დონის დელიქტი თან ჰუმანიტარული სამართლის ასე ვთქვათ ეგიდით ჩადენილი დანაშაული ეს ამას ცხადზე უცხადესია ეხლა ამ კადრების გამოჟღერებას ის ვთქვათ რა მიზნები ვინ იდგა და ვინ დგას უკან და როგორ ვითარდება ეს საკესაურის თემა ნუ ის მომენტი რომ დაუშვათ გარკვეულწილად რა თქმა უნდა ის კადრები რომელიც ვითომ და განადგურდა თქმა უნდა ეს იყო აბსოლუტურად სრული ფიქცია მე ამ თავიდანაც ვამოდი სხვა შორის თქვა აი თქვენს სააგენტოშიც მე გავაკეთე ესე ვთქვათ განცხადება რომ ის კადრები რომელიც ასე ვთქვათ განადგურდა დიდი პომეზურობით და დიდი იმის აქვია მე ვიტყოდი ზარზეიმით ეს იყო უბრალოდ ელემენტარული მე ვიტყოდი მხოლოდ ქსეროკოპიის მასალა ორიგინალი რა თქმა უნდა გატანილი ისე როგორც კასებში აღმოჩენილი მასალები მე ჩვენ პარება გონურაჭის საფუძველზე მაინც როგორც ექსპერტი ეროვნულ საფრთხეების საკითხებში ეს ხო აბსოლუტური ქსეროკოპია ორიგინალები გატანილი იქნა და ბუნებრივია ორიგინალი გატანილი იქნა იმ პიროვნებების იმ სუბიექტების მიერ რომლებაც ბუნებრივია უშუალოდ ერთ-ერთი თანახმონაწილე ხელმძღვანელები იყვნენ აი ამ სადისტური ჩადენილი დანაშაულებებისა და შესაბამისად მე უკვე მათ შესაბამისად უკვე დაიწყეს ამის გამოზიარება. გამოზიარება რა თქმა უნდა კომერციული შესაბამის საფინანსო მოგების მიზნით. ანუ ნუ შესაბამისად გადასცეს მას გარკვეულ პოლიტიკურ ძალას როგორც უკრაინაში და შესაბამისად ეს უკვე მოქმედებს უკვე ამინ დაიწყო მოქმედება. ჩვენ მართალია ასე ვთქვათ ჩვენ თავისდროს საზოგადოებამ არ მიიღო გარკვეულწილად ზომები რომ ეს გასაჯაროებულიყო და თუნდაც რაღაცა საერთაშორისო დონეზე მოგუწვა ესეთივე ტიპის პრესკონფერენცია ჩილან პატრონმა მოაწყეს 75 წელს და ამ შესაბამისად პირობითად რეჟიმს საბოლოოდ გამოუტანეს ასე ვთქვათ განაჩენი ჯეკ იმ პერიოდში მე გეტყვით რომ ჯიმი კარტერმა ამერიკის პრეზიდენტმა რომელიც ადამიანის იცავდა საერთოდ გამოუცხადა სანქცია ემბარგო პინოჩეტის მიმართ ხოლო რეიგანმა მოხსნა ეს და რეიგანის ახლა მორალზე და იმაზე მე აღარ შევეხე ბუნებრივია ეს საკესაურის თემაა მაგრამ აქედან გამომდინარე მე მინდა გითხრათ რომ ასეთი პროცესი აუცილებლად დასაწყები და აუცილებლად არის ეს საქმე ბოლომდე მისაყვანი